საღამო მშვიდობისა, ჩემო ძვირფასებო და კარგებო, ჩემო საყვარლებო, ჩემო ერთადერთებო და განმეორებლებო. რა თქმა უნდა, თითოეული თქვენთაგანი ჩემთვის ერთადერთია, თითოეული თქვენთაგანი სათითაოდ აღებული ჩემთვის, ასე ვთქვათ, ერთადერთია. რაც ირმისეული გამომივიდა. კარგი, მოდით ნახოთ ესეთი საჯარო გაშლა, სტანდარტული ხო? ფიქრი, გრძნობა და მოქმედება. მოდით ნახოთ. სათაური, ასეთი იქნება. ფიქრი, გრძნობა და მოქმედება თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების, რას ფიქრობს, რას გრძნობს და როგორ იმოქმედებს ის რეალურად. აბა ვნახოთ. ენერგიებს აღარ ვნახავ ჩამოკარგებო, რაღაც სხვანაირად გავუყვები და ეს იქნება ესე, ხო? ფიქრსაც, გრძნობაზეც და მოქმედებაზეც. ორ არკანს ამოვიღებ თავის ინტერპრეტაციით, რაღაც ესე მომდა ჩემი ეს ექსპრომტ გაშლა არის და ჩემია და არავის სხვისი და არავსაიდან არ წამიღია, ხო და უბრალოდ ესეთი იქნება. ჩაიფიქრეთ სახელები, გვარები, დაბადების წლები, თვეები და რიცხვები. თქვენიც და თქვენი პიროვნებისაც არ დაგავიწყდეთ. კონცენტრირდით საკუთარ თავზე და მასზე და დავიწყოთ, ხო? რას ფიქრობს ახლა თქვენზე და ურთიერთობაზე პიროვნება, რომელიც ჩაიფიქრეთ? ვნახოთ პირველი მისი რაციონალური და გააზრებული დამოკიდებულება თქვენთან მართებაში და ურთიერთობაზე. რაზე ფიქრობს ხშირად და რას აანალიზებს? ახლა გრძნობა ვნახოთ. რას გრძნობს პიროვნება გულის სიღრმეში? მაჩვენე მის ქვეცნობიერ ემოციებსა და მიჩქმალ შინაგან რეაქციებზე რა არკანები მიგვითითებს? არკანი ბოდიში, კი ბატონო და რაც ათქმულა ვერ გეუბნებათ, მაგრამ გრძნობს. ოპაც, კარგი. და შემდეგი თან ჩამოწერილი მაქვს აქ კითხვები, რომ არ დამავიწყდეს, აბა ეს ზეპირად სწორად როგორ დავიმახსოვრო. ჩამოწერე გრაფიკულად. შემდეგი. აი, შეხედეთ ესეთ ჩამოწერე ეს საყვარლად. გეგმებს და გაშლის სათაურებს თავისი, ესე ვთქვათ, კითხვებით და შლიმერე, რომ არ დამავიწყდეს, ხო? და მოქმედება, აბა ვნახოთ, რას აპირებს რეალურად პიროვნება, ხო? როგორია მისი ზრახვები ვნახოთ, პიროვნების ზრახვები ვნახოთ. იქნება თუ არა რეალური ნაბიჯი მისი მხრიდან. ფონი მაქვს სამიანი კვერთხები. ფონად გვაქვს ჩვენ სამიანი კვერთხები. ამჟამად თქვენი კავშირი, ესე ვთქვათ, მოლოდინისა და მომავალი ხედვების ზონაშია მოქცეული, ხომ? თითქოს რაღაც დაწყებულია, ან ესე ვთქვათ, ჩაფიქრებული გაქვთ, მაგრამ ჯერ ეს ყველაფერი არ გარდაიქცა რეალობად, ანუ ამ ყველაფერს არ მიეცა რეალური ფორმა, ხომ? ეს არკანი ზოგადად ამბობს, რომ შორიდან აკვირდება სიტუაციას, ფიქრობს რაღაცნაირად გეგმებზე, მაგრამ ჯერ არ დგამს ნაბიჯებს, ხო? თქვენს შორის დგას, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად გარკვეული დისტანცია, ფიზიკური ან თუნდაც ემოციური იყოს ეს დისტანცია მორალურ დონეზე, ხო? თუმცა ფონი არ არის, ასე ვთქვათ, უარყოფითი. მე ამ ფონს ყოველთვის უფრო დადებითად ვიდე უარყოფითად. ხო, უბრალოდ ასე ვთქვათ, უცნობია, როდის რა მოხდება და მოლოდინი ცავსია, ასე ვთქვათ, ეს ფონური სიტუაცია რაც დღეს ხდება, აი შეხედეთ თვითონ სამიანი ხმალიც არის, ხო, თითქოს გაშინებთ კიდევაც, რომ აი ეს რაღაც გადაწყებული პერიოდზე შეიძლება იყოს და დიდი ხანი რომ გადის და შემდეგ არაფერი ხდება და ნაბიჯები არ იდგმება, თითქოს გტკივად გული სამიანი ხმლებიდან გამომდინარე და აი ელოდებით, ხო, შეხედეთ როგორ არის თითქოს ნაბიჯებს, აი რა კარგად ჩაჯდა, ხო, ეს მამაკაცის ფიგურა, ეს თითქოს თქვენ ახართ, ხო, ის ფიქრობს რეალურად რაღაცეებზე, როდის გადადგავს ნაბიჯებს, ყველაფერს, ანუ დაგიგმარების პროცესში და თქვენ ნახეთ გულგატეხილი ზიხართ და ელოდებით. რა კარგად დავაგდო, ხო, რაღაც დასტასაც რომ შეარჩევ ისე შესაბამისად და რომ მოყვება გაშლაში.
აპირებს რომ გაგიგოს ნაბიჯები და თქვენც აი ესე რომ ელოდებით უბრალოდ რო ვერ ხედავთ რეალურ ნაბიჯებს ცოტა არ იყოს და იმედ გაცრუებული ხართ, მაგრამ პიროვნება აშკარად ძალიან ისე ვთქვათ კარგ ვიბრაციებშია მომავლის ნაბიჯებთან მიმართებაში, ხო? პირველი კითხვა ხო რას ფიქრობთ თქვენზე და ამ ურთიერთობაზე, ხო? ცხრიანი ხმლებიდან გამომდინარე, ესე ვთქვათ, მისი ფიქრები ახსავსეა ცხრიანი ხმლები ხო მისი ფიქრები ახსავსეა შფოთვით და შინაგანი დაძაბულობით ესე ერთობ ნათელია თქოს უძილო ღამეებია განცდებშია განიცდის საკუთარ ფიქრებსაც შესაძლებელია ღამითაც კი ფიქრობს თქვენზე თქვენს ურთიერთობაზე ეს არკანი მიგვითითებს თითქოს რაღაცნაირად დანაშაულის გზნობაზეც ხო დანაკარგზე ასე თქვა ან ტკივილის შიშები აქვს რო არა თქვა არ ეტკინოს ხო მომავალში შეიძლება ფიქრობს რომ რაღაც დაიკარგა ან ვინმე დაკარგა ან მან დაუშვა შეცდომა, რაც ძალიან აღელვებს მას და შფოთვებში აგებს, ხო? მის ფიქრებში არის, ასე ვთქვათ, შვიდიანი ხმლებიდან გამომდინარე, თავის არიდების მცდელობა, ან თავის მოტყუების მცდელობა, ხო? ის ესე ვთქვათ, ირჩევს ფარულ ფიქრებს და გაუმხელოს სტრატეგიებს, ასე ვთქვათ, ან უბრალოდ თავს არ უტყდება, რომ თქვენზე ფიქრობთ, ხვდებით, იმიტომ რომ ძალიან ტკივილიანია თქვენზე ფიქრები მისთვის, ხო? მის ქვეცნობიერში ეს აზრები დაუსრულებლად ტრიალებს, ესე რა, ტრიალებს, მაგრამ გარეთ ასე ვთქვათ, რომ გარეთ რომ მე დააკვირდეს, არაფერი ტყუება და არც არაფერი ერჩანს, ხვდებით, ეს კომბინაცია პირდაპირ ეს ორი არკანი, ხო, ცხრიანი ხმლები და შვიდიანი ხმლები რეალურად რას გვეუბნება? პირდაპირ მიგვანიშნებს რომ ის ფიქრობს და იმალება მალავს ამ თავის ფიქრებს ხვდებით ანუ იგი საკუთარ თავთან არ არის ასე ვთქვათ კომფორტში არ არის სიმშვიდეში ფიქრობს ბევრს განცდებში სერიოზულში მაგრამ არავის ეუბნება თავის განცდების შესახებ ხო ცდილობს ფარულად მართო სიტუაცია რაც მხოლოდ ზრდის მის სტრესს ხვდებით ანუ ეს ყველაფერი მას უფრო მეტ და სტრესში აგდებს ხო გრძნობები რა არის ხო ტუზი პენტაკლი და ხმლების დედოფალი ხო პენტაკლების ტუზი ეს არის მისი გრძნობები თქვენთან მიმართებაში გვეუბნება რომ არის სერიოზული ხო ის გრძნობს რომ ამ ურთიერთობას აქვს საფუძველი ფესვი ასე თქვათ სტაბილურობის პოტენციალი შესაძლებელია ამას ხმამაღლა არ ამბობს და არ ახმოვანებს მაგრამ შინაგანად აღიარებს რომ თქვენთან არის რაღაც რეალური შექმნის შანსი და ის ამ შანსს ძალიან რეალურად განიხილავს ეს სიყვარული მისთვის არა მხოლოდ ემოციური არამედ სტაბილურობაზეა დამყარებული და ძალიან ღირებულია ხვდებით ანუ ხმლების დედოფალი მის ცნობებში არის დისტანცია ცივსისხლიანობა ასე თქვათ მტკივნეული პატივისცემა რო იტყვიან ხვდებით ანუ შეიძლება ის გრძნობს რომ თქვენთან ურთიერთობა არ ასახავს რეალობას ან რომ თქვენ ხართ ძლიერი მკაფიოდ მოაზროვნე პიროვნება ვინც არ დაემორჩილება ამ თავის თამაშს ხვდებით თამაშს რა თავის წესებს უბრალოდ რა მასშია ესე თქვათ პატივისცემა და თქვენ მიმართ და შესაძლოა შიშიც აქვს თქვენი მხრიდან იმის რომ თქვენ მას ასე ვთქვათ ზემოდან უყურებთ ხვდებით და აი რაღაცნაირად აი შეიძლება ზემოდანაც უყურებთ ხვდებით აი როგორ ვთქვათ სწორად რა ანუ ის გრძნობს რომ თქვენთან შეიძლება იყოს ყველაფერი მაგრამ ამავდროულად ეშინია ემოციური სიმკაცრის და საკუთარი სიღრმის ასე ვთქვათ აღიარების გზნობებთან მიმართებაში თქვენთან გზნობებიდან გამომდინარე თქვენთან მიმართებაში ხო იგი გზნობს საფუძველს მაგრამ ასე ვთქვათ გარეგანად ინარჩუნებს გონებრივ სიგრილებს ვითომ მაგრამ რეალურად თქვენ ხართ ასეთ პოზიციაში და არა ის ხო მოქმედება ანუ რასაპირებს ხუთიანი პენტაკლები და ცხრიანი თასები ხო ამჟამად ისიც როგორი თემაა ხუთიანი პენტაკლებიდან გამომდინარე მისი განზრახვები არის თვითონაც რო აბნევს თავის ზრახვები ხვდებით და რაღაც პესიმისტურია თითქოს ხუთიანი პენტაკლებიდან გამომდინარე იგი ამჟამად გზნობს თავს ასე ვთქვათ ემოციურად გარიყულად დაუცველად დაუფასებლად ხო აი ეს არკანი ასახავს რაღაცნაირად რომ პიროვნება რაღაცნაირად აი როგორ ვთქვათ ტკინულად დაჭრილი რო აი ჩაჭერილი რო არის და შიში რო აქვს რაღაცნაირად დავარდენის ხვდებით თითქოს ფიქრობს რომ არც მე მაქვს ძალა არც მას აქვს ნდობა როგორ მივიდე მასთან აი საიდან მომდის ხოლმე ეს რაღაცა ესე წავიკითხე ეს არკანი არ ვიცი მაგრამ შეესაბამება სიტუაციურად თითქოს მისი ფიქრებია არ ვიცი რა
მოქმედების თემასთან დაკავშირებით. ცხრიანთასები რა არის, ხო, ქვეცნობიერში მას მაინც ეს ურთიერთობა, ეს ფაქტია, ხო? ის ოცნებობს თქვენთან ახლოს ყოფნაზე, სიამოვნებაზე, კმაყოფილებაზე, ხო? ეს არკანი გვიჩვენებს, რომ შინაგანად მას სურს დაბრუნება აი იმ გარდამტეხ წერტილში, სადაც ყველაფერი კარგად იყო თქვენთან, ხო? მაგრამ ცხრიანთასი შეეთ ასევე არის პასიური სიამოვნების ბარათი, პირდაპირ ვთქვათ, ფიქრობს და ოცნებობს, მაგრამ არ მოქმედებს, არ ინძრევა ადგილიდან, წერტილიდან არ ინძრევა, ხვდებით? ანუ რეალურად იგი გრძნობს შიშებს მოქმედების წინაშე, ასე ვთქვათ, უყვარს ეს იდეა, რომელიც ეფუძნება ფიქრებს დაბრუნებაზე, მაგრამ ჯერჯერობით მისი რეალური განზრახვა, ასე ვთქვათ, დაფარულია წარსულის ტკივილით, რატომღაც და მოქმედების უნარობით რა. ანუ ფიქრებით, ასე ვთქვათ, პიროვნება დაძაბულია და დაძაბულობას მალავს, იგი ფიქრობს ძალიან ბევრს, მაგრამ არაფერს აკეთებს რეალურად, მხოლოდ ფიქრის პროცესში ვართ ჩავარდნილები. ანუ გრძნობები არის რეალურად მისი მხრიდან ნამდვილი, ღირებული, სავსეა გრძნობებით და სინაზი თქვენს მიმართ, მაგრამ ამასაც მალავს და ასე ვთქვათ, სიმკაცრის და გულგრილობის ნიღბით, ასე ვთქვათ, იმოსება პიროვნება მოქმედების თემაში, ანუ რა არის, ხო, უსვენრობა, სურვილი აქვს თქვენთან მიმართებაში, მოქმედებს, მაგრამ არ არის ეს პირდაპირ ნაბიჯები არ ჩანს რეალურად, ხო? ტარო რას გირჩევთ, იცით, თქვენი მხარე არის ძალიან მყარი აი როგორ გითხრათ რა. პენტაკლების ტუზიდან გამომდინარე ეს თქვენი მხარე, ხო? მყარია. კი, თქვენ ნამდვილად შეგიძლიათ ურთიერთობის განვითარებას, სხვა რაღაცა თქვა, მაგრამ რაც სხვანაირად წამოვიღე სათქმელი, ხო? ამ ურთიერთობის განვითარება თქვენ შეგიძლიათ, ხო? მაგრამ თუ ასე ვთქვათ, პიროვნება არ მიატოვებს ამ თავის შიშებს, ხო, ესე ცხრიანი ხმლები და ხუთიანი პენტაკლები რაც აქვს, შეხედეთ? ეს ყველაფერი მისთვის მხოლოდ ოცნება დარჩება და ნაბიჯებს არ გადმოდგავს. ხვდებით ხო რას ვიწახი, ხო? მისი იმედებით თქვენზე გადის, როგორ იცით, აი, თქოს იმედებს ამყარებს, რომ კი, თქვენ ახართ ის, ვინც შემიასთან უნდა იყოს, მზად არის ნაბიჯები გადმოდგას, მაგრამ რეალურად ფიქრობს ამ ყველაფერს, ხვდებით? მაგრამ რეალობა ხო მოითხოვს მისგან რაღაცა გადმოდგას ეს ნაბიჯი, ხო? ეს პირველი ნაბიჯი ხო უნდა გააკეთოს და თქვენ რა არ გელოდოთ, ხო? ანუ შეხედეთ, თქვენ არ უნდა ეცადოთ მის გადარჩენას რეალურად, ხო? ვინც ესე ვთქვათ, არ იბძვის დაბრუნებისთვის, იმის გადარჩენას არ უნდა ეცადოთ, იმიტომ რომ მოდი ასე ვთქვათ, თავარი მონდომებაა, ხო? სურვილი და მონდომება, ხო? და ყველაფერი იქნება, ყველაფერს გააკეთებ, ხო? მე როცა რაღაც მინდა ყველაფერს ვაკეთებ, ანუ ხები სურვილი მაქვს, მოქმედებაც იქვია, ხო? რაღაცნაირად შეიძლება რისკიანიც იყოს, მაგრამ მე თუ მინდა ამას ვაკეთებ და ეხლა თუ ვიღაცა მაგეთ მათრია და წამომიღო, რა ვიცი, ეხლა მაშინ ყოველთვის სათრები ვიქნები, ხო? ესეთი მდგომარეობა იქნება, ყოველთვის ესეთ მდგომარეობაში ვიქნები და ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად თქვენ მაინც სიმყარეზე ხართ ორიენტირებული და აქედან გამომდინარე ხმლების დედოფლის პოზიციაში რადგან გქონდათ ეს პიროვნება, ისე იგი ხართ კიდევაც ასეთი ქალბატონი, ხო, ძლიერი, იცის რა უნდა ცხოვრებაში და სწორ პოზიციაზე ხართ, როგორზეც ხართ ახლა, რომ თუ უნდა ის დაძლევს ყველაფერს, ყველა შის, ყველა წინააღმდეგობას და მოვა. ეს ასეც იქნება რეალურად, ხო? ეს პიროვნება ყველაფერს შეძლებს, თუ დაძლევს თავის შიშებს და მხოლოდ ფიქრების დონეზე არა და ნაბიჯების გადმოდგმას, ასე ვთქვათ, დაიწყებს თქვენთან მიმართებაში, ხო? თქვენც არ ინიშნებთ თითქოს, რომ ასე ვთქვათ, გული გწყდებათ, ხო, მასთან მიმართებაში, რო ელოდებით და თქვენც ხმლების დედოფლის პოზიციაში ხვდებით ამ პიროვნებას, მაგრამ ესეც საკმაოდ კარგად ნიღბავს, ნახეთ თავის სახეს, რომ უჭირს რეალურად უთქვენობა, უნდა თქვენთან მოსვლა, მაგრამ აი რეალურად რო გარედან შეხედოს, ესეთი შენიღბული შვიდიანი ხმლების პოზიციაში კარგად ხარ, ყველაფერი კარგად არის და რეალურად არაფერიც კარგად არ არის, ცხრიანი ხმლებიდან გამომდინარე ადამიანი ტანჯვებშია და რა ვიცი მე აპათიაშია გადასული, რა ვიცი, თავის ფსიქოლოგიური მდგომარეობით პლუს, ხო? აი ეს მდგომარეობა დღეს ფიქსა და გზნობასა და მოქმედებაში ამ პიროვნებიდან გამომდინარე თქვენთან მიმართებაში და რა ვიცი, გისურვებთ იყოთ ასე ვთქვათ, რაღაც მოაზროვნე პიროვნება და ასე ვთქვათ, რეალობას თვალებში ჩახედეთ, ხო? მაინც როგორც საჭიროა, ისე იქნება, უფალმა უკეთ იცის
და აქედან გამომდინარე აი ესე თუ ამ პიროვნებამ თავის შიში გაატარა მთელი ცხოვრება, რა ვიცი თქვენს თველი ცხოვრება ესე უნდა იყოს მის ბოლოდინში, მე ვფიქრობ რომ არა, ხო? მოკლედ გისურვებთ მშვიდობიან ღამეს, მშვიდობიან ცხოვრებას, აზროვნებას, მშვიდობიან ურთიერთობას, სადაც არის ურთიერთ ასე ვთქვათ ენერგიების გაცვლა თანაბარ, ასე ვთქვათ, ბალანსზე ხო აგებული. აი ეს არის მნიშვნელოვანი ურთიერთგაგება, ურთიერთპატივისცემა, ურთიერთშეთანხმება. ყველაფერი ამის შემდეგ არის ძალიან კარგად. მოკლედ, დაგემშვიდობებით, კარგად იყავით.